მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა Special Gamer-ი. ამ ვიდეოში იხილავთ ზომბი აპოკალიფსის მესამე ეპიზოდს. თუ მოგეწონებათ მეგობრებო ვიდეო, დალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ვიდეო. ვახ, ძმაო, წავიდეთ. მგონი რაღაცას მივაგენით. სინათლე მოჩანს. რა სიტყვი? რა ვარ ვნახოთ აბა რა იქნება. აქ რა ხდება? აქ ჩესტი იდევს თუ მე მეჩვენება? მოდი გავხსნი აბა. ტყვიები იდევს ძმაო, ტყვიები ვიპოვე. ჩემი იარაღის ტყვიები ვიპოვე. რანაირად ნეტა? ძმაო, უკან! არა, ჩემ ძმას ხელი გაუშვი. ჩემ ძმას თავი გაანებეთ. ჩემ ძმას თავი გაანებეთ. ძმაო, ფრთხილად. ძმაო, რამდენი არიან? განადგურდით, გაგანადგურებთ, გაგანადგურებთ. ძმაო, როგორაა შენ? მალი აქვს. ვაიმე. მოკუდი. ვაიმე, არა, არა, არა. ძმაო. ძმაო, ძალიან ცუდი სიტუაციაა. ხო, მალი ავიღე. მოვკალი დავხოცე ესე. მოვკალი? აქაც არიან ზომბები, ძმაო. ვაიმე. აი, კრიპერები მე და იარაღი მაქვს გადასატენი. ვაიმე, ცხენები. ცხენები არ დავკარგოთ ძმაო, ცხენები მოიყვანე. რო მოვიყვანე, წამი, წამი. ახ, მალიც გავიღე, მაგრამ უკვე კაია. ვაიმე. რა მდგომარეობაა? ვაიმე ძალიან კლავ. მალე უნდა შევიდეთ თუ არა და კიდე მოვლენ. ვა ძმაო, მადლობა. ვაიმე ძმაო, ძმაო, რამდენი არის გავიქცეთ, თავი შევაფაროთ. ძმაო, მოდი. მოვდივარ, მოვდი. ვა, ეს რა არის? მაღაზია არის? ძმაო, ცხენი. განადგურდი. ესაც მოვიყვან, ძმაო. არა, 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 ძმაო, არა, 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 ძმაო. არა, ძმაო, ვაიმე, შევიდეთ. ამდენი გარისკვა არ გვინდა, დავრჩეთ აქ. ბოდიში ძმაო, შემთხვევით მექნა. ძმაო, ეს რა ადგილია? ეს მაღაზიას გავს, ხო? თუ თვალები მემატყუებს. ვაიმე ზომბია აქ. სად? ეგ მგონი მეპატრონეა. რა სიტყვი ძმაო, მოვკლათ? თუ არა, მოვკლათ მაშინ თავის დაზღვევის მიზნით მოვკლათ. ვა, 32 ემერალდია აქ. ვა, ძალიან კაი ძმაო. გავინაწილოთ. კი ბატონო ძმაო. მაღაზია თუ იქნება, იარაღები ვიყიდოთ? ხო, ხო, აი 16 ემერალდი შენ, 16 ემერალდი მე. ძმაო, აქ თუ შეატყვე საჭმელებიც არის. რა სიტყვი ძმაო? უნდა წავიღოთ და მოგვადგება. წავიღოთ ხო და ძმაო. აა ეს გადავდებ, ამასაც გადავდებ და ამასაც გადავდებ და ავიღოთ საჭმელი მაშინ ძმაო, გემრიელად მივირთვათ. როცა მოგვშივდება, ძალიან კაი. ძალიან კაი ესეც. ნეტა ჩემი ცხენი როგორაა ეხა ცხენზე ვფიქრობ ამ მომენტში. მრავალ მეთქი გითხარი ძმაო და არა რა ვიცი. არა, არა ძმაო, არის ძმაო. პატარა ხანი საჭმელის პრობლემა მოგვარებულია და აქედან შემოდიან. საიდან ძმაო? ძმაო, საიდან? აქედან შემოდიან ზომბის ქსელები. გავანადგუროთ ძმაო, მოდი გარეთ გავიდეთ თუ არა? ვაიმე, აქაც ბევრი იარაღი მაქვს და ვაიმე ძმაო, მიდი შენ იმედზე ვარ. ტყვიები ასე მალე როგორ მითავდება? წვიმამაც დაიწყო რა, პრობლემები არ გველევა. ძმაო, წავალ ცხენს მოვიყვან. ცხენს ვეძახი ხა ამ წუთში. მეც. კიდე ზომბები? მაიცა? ვაიმე ძმაო, გავანადგუროთ ეს ზომბი, ეს მაიმუნები იყო. კრიპერი ძმაო! სად არის? აქ არის, გავანადგურე ორივე. გადავტენი იარაღს მე. ქუდი მალე გამიფუჭდება ჯანდაბა, მაგრამ მგონი კიდე არა, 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 არ მქონია თურმე. კაი ძმა, მოდი გავიდეთ გარეთ და ვნახოთ რა ხდება. ვაიმე. ძმაო, მგონი ამ ადგილს მალე უნდა მოვშორდეთ. ძალიან ცუდი სიტუაცია გაანადგურე ძმაო. იქ ზომბები იწვიან. გაგანადგურებ. ზომბო გაგანადგურებ, გავანადგურე. მოდი ახლა გადავტენი. სად არის შენი ცხენი, რა საინტერესოა? ო. ვაიმე, ისე პრინციპში ჩემი ცხენი დავკარგე ამასობაში. ვაიმე, ძალიან ცუდ სიტუაციაში ვარ. არა, ჩემი ცხენი ვიპოვე. აი შენი ცხენიც ვიპოვე. მართლა? ხო. ძალიან კაი. შენობის აქეთა მხარესა ვარ. აი. კარგი ცხენები არიან ხო რაღაცა, ალბათ რავი დაძმანი რო არიან, მაგიტო ხო არა. არ ვიცი. მოდი. რა კაია ძმაო, რა კაი ცხენებია. რაღაც პატარა ლამაზი ცხენები არიან და ძმაო, მოდი ახლა გავუყვეთ ამ მხარეს და ვნახოთ გზაზე ვინ შეგვხვდება. რა სიტყვით ძმაო, მზად ხარ ყველაფრისთვის, ვინცა უნდა შეხვდეს? და ძმაო, რაღაც უნდა გითხრა. და ერთი რაღაც კიდე, ზომბი აპოკალიფსი რო არის დაწყებული, ხალხი არის ბოროტი. ამიტომ ძმაო, ფრთხილად უნდა ვიყოთ. ყველაფერია მოსალოდნელი. რა შენ რა სიტყვით ძმაო? თუ ვიღაც ბოროტი კაცები შეგვხვდნენ, რა გავაკეთოთ? რამენაირად გავანადგუროთ თუ საჭირო გახდა, თუ მოკლა დაგვიპირეს. კი ბატონო ძმაო, მაშინ გავუყვეთ გზას და ვნახოთ წინ რა გველოდება. რა სიტყვით ძმაო, მზადა ხარ? ძმაო, აი შე გენაცვალე, მაგრამ მიყვარხარ დედ მამა ბაბუა ხო დაუკარგეთ მგონი, მაგრამ მაინც შენღა დამრჩი, ამიტომ რავი შენ მიყვარხარ, უნდა ისა გაგიფრთხილდე ბოლომდე. ანალოგიურად მე შენ ძმაო. კი ბატონო, ხო და ძმაო, მოდი წავიდეთ და გავიგდოთ ეს ზომბები, რასაც ქვია. ზომბებო, მოვდივართ. ესე იგი მეგობრებო, ეს იყო ზომბი აპოკალიფსის მესამე ეპიზოდი. თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის.